მოგესალმებით, ვაგრძელებთ ვიდეო ლექციების კურს ფინანსურ აღრიცხვაში და დღეს განვიხილავთ შემდეგ თემას: ბუღალტრული ანგარიშები, ორადი ასახვა. ეს თემა შედგება სამი ნაწილისაგან და ამ თემის განხილვის შედეგად თქვენ გეცოდინებათ, თუ რა არის ბუღალტრული ანგარიშები. გეცოდინებათ ის, რომ განასხვავებენ აქტიურ და პასიურ ანგარიშებს. გეცოდინებათ აქტიური და პასიური ანგარიშების თვისებები, ის თუ რა არის ანგარიშთა გეგმა. განვიხილავთ ანგარიშების კლასიფიკაციას, ეკონომიკური შინაარსის, სტრუქტურისა და დანიშნულების, ფინანსურ ანგარიშგებასთან დამოკიდებულების და მათში ასახული ინფორმაციების განზოგადების ხარისხის მიხედვით. განვიხილავთ ორადი ასახვის არს, შევეხებით საკითხს, თუ რა არის ბუღალტრული გატარება და მაგალითების საფუძველზე ვნახავთ, თუ როგორ სრულდება მარტივი და რთული ბუღალტრული გატარებები. ამ ეტაპზე განვიხილოთ ჩვენი თემის პირველი საკითხი, ეს არის ბუღალტრული ანგარიშები. როგორც წინა ლექციიდან ვნახეთ, სამეურნეო ოპერაციები ცვლილებას იწვევდა საწარმოს აქტივებში, ვალდებულებებში და საკუთარ კაპიტალში. ეს ცვლილება შეიძლება იყოს ზემოთ ჩამოთვლილი მუხლების ზრდა ან შემცირება, წარმოშობა ან გაქრობა. იმისათვის, რომ საწარმოს ფინანსური მდგომარეობა რეალურად შევაფასოთ, ყოველი სამეურნეო ოპერაციით გამოწვეული ცვლილება უნდა გავითვალისწინოთ. დამეთანხმებით ალბათ ის, რომ ყოველი ოპერაციის შემდგომ ახალი ბალანსის შედგენა, რაც ჩვენ წინა ლექციაში განვიხილეთ, პრაქტიკულად შეუძლებელია. და აი ამ პრობლემიდან გამომდინარე შეიქმნა ბუღალტრული ანგარიშები. ბუღალტრული ანგარიშები, ეს არის საწარმოს აქტივების, კაპიტალისა და ვალდებულებების შესახებ ინფორმაციის შენახვისა და დაჯგუფების სპეციალური სისტემა. და ბუღალტრული ანგარიშები გამოიყენება ბალანსის ელემენტების საწყისი მდგომარეობისა და მათში მიმდინარე ცვლილებების დაჯგუფებისა და ყოველდღიური ინფორმაციის თავმოყრისათვის. ბუღალტრული ანგარიშები სასწავლო მიზნებისათვის, ბუღალტრული ანგარიშები ლათინური T ASO-ს ფორმისაა. რამდენადაც ვახსენეთ ის, რომ თითოეული ოპერაცია, ცვლილება, თითოეული ოპერაციით გამოწვეული ცვლილება შეიძლება იყოს ზრდა ან შემცირება, აქედან გამომდინარე ამ ანგარიშებში გათვალისწინებული არის ორი მხარე: დებეტი და კრედიტი. თავად სიტყვები დებეტი და კრედიტი ლათინური წარმოშობისაა და დებეტი ნიშნავს ვალს, მას მართებს, ხოლო კრედიტი დამსახურებას, იგი ენდობას, წამს. ამ შინაარსით სიტყვა, ტერმინები დებეტი და კრედიტი არ გამოიყენება და თუ რას გულისხმობს თითოეული მათგანი, ცოტა მოგვიანებით შევეხებით. ჩვენ წინა ლექციებში ვისაუბრეთ, რომ ბუღალტრული აღრიცხვის შესწავლის საგანს წარმოადგენს საწარმოს ეკონომიკური რესურსები, ანუ აქტივები და ამ აქტივების ფორმირების წყაროები: ვალდებულება და საკუთარი კაპიტალი. აქტივებში, ვალდებულებებში და საკუთარ კაპიტალში ოპერაციებით გამოწვეული ცვლილება განსხვავებულად აისახება და აქედან გამომდინარე ანგარიშებს ყოფენ აქტიურ და პასიურ ანგარიშებად. თქვენ სქემაზე ხედავთ, თუ რა მიეკუთვნება აქტიურ ანგარიშებს და რა მიეკუთვნება პასიურ ანგარიშებს. საწარმოს ეკონომიკური რესურსები, იგივე აქტივები, მიეკუთვნება აქტიურ ანგარიშებს. აქტიური ანგარიშები, აქედან გამომდინარე, ეს შეიძლება იყოს ფულადი საშუალებები სალაროში, ფულადი საშუალებები საბანკო ანგარიშზე, მოთხოვნები, ინვესტიციები, ძირითადი საშუალებები, არამატერიალური აქტივები, სასაქონლო მატერიალური ფასეულობები და სხვა აქტივები. ხოლო რაც შეეხება პასიურ ანგარიშებს,
ამ ანგარიშებს მიეკუთვნება კაპიტალი და ვალდებულება. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოკლევადიანი სესხები, გადასახდელი ხელფასები, გადასახდელი გადასახადები, გრძელვადიანი სესხი, საკუთარი კაპიტალი მოგება მიეკუთვნება პასიურ ანგარიშებს. შემდეგ მოდით შემდგომში განვიხილოთ, თუ კონკრეტულად რა თვისებებს ატარებენ აქტიური და პასიური ანგარიშები. თქვენ ახლა სლაიდზე ხედავთ ტ ანგარიშებს და ეს ტ ანგარიში კონკრეტულად ასახავს აქტიური ანგარიშის თვისებას. როგორც ხედავთ, ამ ანგარიშის შუაში წერია აქტიური ანგარიში, ეს კონკრეტულად თვისების განხილვისთვის, ხოლო შემდგომში ბალანსის თითოეულ მუხლს ეხსნება თითო ანგარიში და ანგარიშის შუაში იწერება თვითონ დასახელება ანგარიშის. მარცხენა მხარეს წერია დებეტი, უბრალოდ ანგარიშის მარცხენა მხარეს ვეძახით დებეტს, ხოლო ანგარიშის მარჯვენა მხარეს ეწოდება კრედიტი. აქტიურ ანგარიშებზე სამეურნეო საშუალებების ზრდა აისახება ანგარიშის დებეტის მხარეს, ხოლო აქტიურ ანგარიშზე საშუალებათა შემცირება აისახება ანგარიშის კრედიტის მხარეს. ანგარიშზე საწყისი ნაშთი ეწერება დებეტის მხარეს და საწყისი ნაშთი ახასიათებს აქტიური ანგარიშის საწყის მდგომარეობას. რაც შეეხება ანგარიშის ზრდა, აქ ჩაიწერება ისეთი ოპერაციები, რომელთა გავლენითაც აქტიური ანგარიში იზრდება. ოპერაციების ჯამს ვეძახით ზოგადად ბრუნვას, ხოლო დებეტის ოპერაციების ჯამს ეწოდება დებეტის ბრუნვა, ხოლო კრედიტის ოპერაციების ჯამს ეწოდება კრედიტის ბრუნვა. ანგარიშზე საბოლოო ნაშთის გასაანგარიშებლად საწყის ნაშთს ემატება დებეტის ბრუნვა და აკლდება კრედიტის ბრუნვა. საბოლოო და საწყისი ნაშთები აქტიურ ანგარიშზე მოცემული არის დებეტის მხარეს. მოდით ახლა განვიხილოთ პასიური ანგარიშის თვისებები. ანალოგიურად ხედავთ ტ ანგარიშს, იგივე მარცხენა მხარეს დებეტი, მარჯვენა მხარეს კრედიტი. აქ ოღონდ აქტიური ანგარიშებისაგან განსხვავებით, საწყისი ნაშთი მოცემული არის კრედიტის მხარეს, ანგარიშის ზრდა აისახება კრედიტის მხარეს, ხოლო შემცირება აისახება დებეტის მხარეს. საბოლოო ნაშთი კრედიტის მხარეს არის მოცემული. პასიური ანგარიშის საბოლოო ნაშთის გასაანგარიშებლად კრედიტის საწყის ნაშთს ემატება კრედიტის ბრუნვა და აკლდება დებეტის ბრუნვა. საწყისი ნაშთი არ არის აუცილებელი ქონდეს, რამდენადაც თუ საწარმო იწყებს ფუნქციონირებას მიმდინარე პერიოდში, მას შესაბამისად არ ექნება საწყისი ნაშთი. ანგარიშები, როგორც წესი, იხსნება ერთი თვის ვადით და პერიოდის ბოლოს ანგარიშებზე გამოიყვანება საბოლოო ნაშთი. ანგარიშებზე არსებული საბოლოო ნაშთი მომდევნო საანგარიშგებო პერიოდში წარმოადგენს ანგარიშებზე საწყისი ნაშთის მნიშვნელობას, ანუ საბოლოო ნაშთები მომდევნო პერიოდის საწყის ნაშთებად გადადის. ჩვენ განვიხილეთ, თუ რა მიეკუთვნება აქტიურ ანგარიშს, თუ რა მიეკუთვნება პასიურ ანგარიშს და როგორ ხორციელდება ამ ანგარიშებზე სამეურნეო ოპერაციებით გამოწვეული ცვლილების ასახვა. ცვლილება კიდევ ერთხელ ახსენებთ, ეს შეიძლება იყოს ზრდა ან შეიძლება იყოს კლება. შემოსავლებისა და ხარჯების ანგარიშებსაც ცალკე ეხსნებათ ტ ანგარიშები და ზრდა და შემცირება მათზეც აისახება შემდეგი წესის მიხედვით.
ეხლა თქვენ სლაიდზე ხედავთ ტე ანგარიშს, შემოსავლების ანგარიშისათვის და ხედავთ შემდეგ სქემას. რამდენადაც შემოსავლის ზრდა იწვევს კაპიტალის ზრდას, გამომდინარე აქედან შემოსავლები ყოფილა პასიური ანგარიშები და მათი ზრდა აისახება კრედიტის მხარეს. და საპირისპიროდ შემოსავლის შემცირება იწვევს კაპიტალის შემცირებას და რამდენადაც პასიურ ანგარიშებზე შემცირებას ავსახავთ დებეტის მხარეს, შემოსავლების შემცირებაც აისახება დებეტის მხარეს. ეხლა გადავიდეთ ხარჯების ამსახველ ანგარიშებზე. ხარჯები შემოსავლებისაგან განსხვავებით, მათი შემცირება იწვევს კაპიტალის ზრდას და ხარჯები აქედან გამომდინარე მიეკუთვნება აქტიურ ანგარიშებს, პასიური საწინააღმდეგოთვისება გააჩნია და ხარჯების შემცირება აისახება კრედიტის მხარეს, ხოლო ხარჯების ზრდა რამდენადაც იწვევს კაპიტალის შემცირებას აისახება დებეტის მხარეს. ჩვენ ახლა მიმოვიხილეთ აქტიური და პასიური ანგარიშის თვისებები, თუმცა მთელი რიგი საკითხები გვაქვს გასარჩევი ლექციის შემდეგ ნაწილში. ჩვენ შევეხებით ანგარიშთა გეგმას და ანგარიშების კლასიფიკაციას. რამდენადაც სამეურნეო ოპერაციები მრავალფეროვანია, თითოეული ოპერაციის ჩასაწერად გამოიყენება მრავალი ანგარიში. ამან განაპირობა ანგარიშთა სისტემის შექმნა, რაც ანგარიშთა გეგმის სახელწოდებით არის ცნობილი და ლექციის შემდეგ ნაწილში ჩვენ განვიხილავთ ანგარიშთა გეგმას და ანგარიშების კლასიფიკაციას.